საპატრიარქოს ფონდ გაამწვანე საქართველოს აღმასრულებელი მდივანი გოჩა არონიშიძეა ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვსაუბრობთ ფონდის მიერ განხორციელებულ გაამწვანების ღონისძიებებზე და ასევე განვიხილავთ როგორი იყო წლევანდელი წელი 2021 წელი მწვანე ღონისძიებებისთვის. მოგესალმებით ბატონო გოჩა, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. ვისაუბროთაცთვის. კი ბატონო, დაიწყებით თქვენ ტელემაყურებელს. Promoviet მადლობელი ვარ ძალიან ყვეთ თქვენ ტელევიზია და შეხმოდიო ხენა და უნებრივი ასეც უნდა იყოს. პირველ რიგში თქვენ ებართეთ მინდა უწმინდეს მიულოც საფრანგეთის 54 წელი. უსრომას ღირსება მსერძელობა ჩვენი ერის საკეთილ დღეოთ. და სწორედ მინდა გიხარეთ რომ ჩვენი პატრიარქი არის ის ვინც დააფუძნა ჩვენი ფონდი. მისა საკუთხებით შეიქმნა და მიხარ რომ ეს მასთან ერთად დაფუძნებელი ვარ ამ ფონდის და ეს არის ჩვენი ძალიან დიდი პატივი და ბედნიერება. ვინაიღებ ხერო უწმინდეს ყოველთვის არის ჩართული ქვეყანაში არსებული საკითხების მიმართ ყურადღებით ეპყრობა გულისხმიერად ცდილობს მოგვიწოდოს დაგვარიგოს როგორ მოვიქცეთ და ეს არის მის სიცხოვრების ერთ-ერთი წესი რომ ქვეყანაზე გულშემატკივარია მის ყველაზე მეტად და ჩვენც მის გვერდში ვართ მიხარია ეს რომ 22 წელიწადი მის გვერდში ვარ და ასე ამ შემთხვევაში ამ მიმართებაში გონებაში მიწევს ამაში ჩართულობა საოცარი კადრები გვაქვს ახლა თავად უწმინდესი როგორ გავს ხეს? იდეა ეს არის სიცხოველში. ოდესაც უწმინდესმა შეძლო მობძანება და დაახსით იქ ბედნიერები ვიყავით, რომ უწმინდესმა დარგო იქ ბიბლიური სიცხილის ხე. დიახ, ბონსაიდის ტიპის და ასევე დარგო უთხოვარები. აი ეს კადრებია ზუსტად. საერთოდ ცალკე შეიძლება საუბარი უწმინდესის დამოკიდებულებაზე ბუნებისადმი. რა თქმა უნდა, ეს ცალკე თემა არის და ამოუწურავი. როგორც გითხარით, დიახ, როგორც გითხარით, სცენარების მიმართ, ცხოველების მიმართ, საერთოდ ყოველგვარი სულიერი არსების მიმართ. ყველა სფეროში უწმინდესია, ქართველოში, ქართული ადამიანის მოღვაწეობაში ისმენს, როგორც გითხარით, თანადგომას და გულისხმიერებას და მათ შორის ბუნებას. და მინდა ახლა აქ წამოვიღე, მე ახლა ეს შენახული მაქვს და ხშირად ამას ვაჩვენებს ხებსაც. რომ მისი მიმართვა საქართველოს მოსახლეობას ეს შეიძლება კიდე 2000 წელს აკეთა მანეს მიმართვა და მოიტანეთ მაშინ სამინისტროში მე მუშაობ თქვენი თითქარემოს შემოვიდოს და უკეთებ კოორდინაციას ეს ყურთხევით მხარეებს ეკლესიას და ჩვენ სამინისტროს და აი ეს გავაკარით მაშინ კედელზე მიმართვა საქართველოს მოსახლეობას რამდენი წინადადებას ხიდან წაიკითხავთ იწურება მეოთხე საუკუნიდან ისტორიის კარს აღებს ახალი 1000 წლეული ჩვენ და ჩვენს თანამედროვე საზოგადოებას წილად ხვდა მონაწილენი ყოფილიყავით მეტად იშვიათი მოვლენისა მოსწევოდით არა მარტო საუკუნეთა არამედ 1000 წლეულთა შესაყარს ბუნებრივია თითოეული ჩვენგანის წინაშედეგება კითხვა რა გავაკეთოთ რითი ამინოთ ეს თარიღი ერთ-ერთი საშუალებად მიმაჩნია ხეების დარგვა ხეს დიდი ძალა აქვს ამასთან იგი არის სიჯანს აღის და სიცოცხლის სიმბოლო ბიბლიაში ერთხელ არის საუბარი ურთხმელის კედრის ნაძვის ფიჭვის მუხის სხვა მცენარეთა შესახებ რომელთაც სხვა ღმერთებსაც აქვთ ხეები ზომიერები არიან ისინი ჩვენი თვალისათვის შესაძლებლად შესამჩნევ მაგრამ რეალურად არსებულ სიყვარულს ამჟღავნებენ მათ მიმართ ვინც რუნავს უulis პროტონოს მათ შეიძლება იმასაც რომ საოცარ ძალას იძენენ ის ნერგები რომელთაც დიდი ზნობით და სწორედ არიან დარგული მინდა გითხრათ ესე აქ უწესე მოგვიწოდეს კიდე ჩვენ რომ წერია რომ დაირიგოს ხეები ახალშობილთა სახელზე მე ხო მის ძვარი დაიწერა მათი ხეები ასევე შეიქმნას ხსოვნის ბაღები და ასეთი უშუალო ბაღები სვეუნე უწენს რომ იქნება კარგი რომელიც იქნება მართლა ისეთი სახელობითი აქვე ის ახინცაც გულის ტიპით მასი აღხდება ქვეყანაში ხეების ჭრა და გატანა სხვაში და ამბობს ეს უნდა შეჩერდეს თორე ამ შეიძლება გამოწოს დიდი კატასტროფა და ესეთი ამ სიყვარული და ციფოთი მაგრამ ეს მიმართვა 2000 წელს მას მე გავით 2000 წელს და ეს ისევ ძალაშია და ესე ჩვენ გვწოდოს რომ ვიყოთ გულისხმიერი და ბუნების მიმართ მინდა ესე ვიგეთ რომ მისი უწმინდესობის საკუთხებით გამოვიდა ატომეული ქართული ფასელობის შესახებ და პირველი ტომი თქვა უნდა იყოს ბუნებას რაც მოხსა უფალმა ჩვენ და მიბოძა ეს არის ჩვენი ბუნება სადაც ჩვენ ვცხოვრობთ არსებობთ და ვიცაც ცხოვრობთ და ეს მიხარი ამ ეს პირველი ტომი იყო ბუნებაზე ამის პირველი ტრანსლაცია ძალიან დიდი ზონი ნიქონდა და აქ წერია პირველი სიტყვები არის ძალიან საინტერესო აი აკეთოთ ამას ღვთისმშობლის განგებულები ჩვენ ერთს და ეკისრა მოლაპარაკება იმ სივრცისა რომელიც შავ და კასპიის ზღვებს შორის მდებარეობს და რომელსაც საქართველო ეწოდება ძველად მას ზოგნი ქალდისა და ურარტუს სხვანი იბერისა და კოლხეთის ზონიკი გიორგის სახელით ისნობდნენ
ამ წიგში წარმოდგენილია ანარეკლი მალბოცილებისა, რითაც განგება ეს მიწაწყალი უხვად დააჯილდება. ყოველი ფურცელი, ყოველი ფოტოსურათი და დასტურება უფლის მეუფებისა, ჩვენს გარემოში გაცხადებული მისი მშვენიერებისა, მრავალფეროვნებისა და სიდიადისა. და ესეთი მითი ეს შეიქმნა ეს წიგნი პირველი ტომი წვეთ ბუნებაში ყოფილი იყო და მიხარი მართლაც მე ვარ ამ ტომის კოორდინატორი. ბატონო როჩი, საინტერესოა ძალიან გაგაწყვეტილი ბოდიში მოხდით. აუცილებლად შევეხებით ყველა იმას, რაც თქვენ გაქვთ სურვილი რომ ვისაუბროთ. ყველა წიგს. თუმცა აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და გავაგებინოთ მაყურებელს ფონდის განვლილი წელი, აი 2021 წელი თითქმის ამოიწურა, ორი დღე არის დარჩენილი სულ. როგორი იყო 2021 წელი ფონდის საქმიანობის მხრივ? მოგახსენებთ, ჩვენი ფონდი, რომელსაც ჰქვია გაამწვანე საქართველო. დიახ. ბუნებრივია არა მხოლოდ ეკლესია მონასტრებს ეხმარება. ჩვენ მისი უსაფრთხო კურთხებით ეხმარებით, იქნება სამანტყოფო, იქნება მათ შორის აი ლუგარის სამჯერად აუწორეთ და ვეხმარეთ რომ ყვევარებს ხუნეთ იქ შვიდი გარემო რომ ესე გამონაბოლქები მანქანის ხმა რაღაცა რომ მათ არ შეაწუხოს და მისი პატრის კურთხებით ეს ანეგობები გაუკეთეთ კიპარისების ეხმარებით სკოლე მართასწალელებს ჯარი იქნება პოლიცია იქნება პენიტენციალური ან სულ ფერაფეროვანია ჩვენი ფონდის საქმიანობა ფოტოსა მიმართულებით ხოლო წელს ჩვენ ქონდა განსაკუთრებული წელი, რადგანაც მინდა გითხრათ ეს ისტორია, რომ 2016 წელს მომართა მე სოციცხოვლის წიანღვის მომადგილე მამა სერაფი მეჭედია, წიანდებით რომ დახმარებოდით სოციცხოვლის ზოს გალამაზებაში, განწყობაში. თავიდან შევქრთიან თალიღთან, იმიტომ რომ ეს ძალიან ისეთი თემა არის. ყველაზე წმინდა ადგილი არის, კი ამას არსებობს საერთოდ მანდარი უფრის კვარტი მოგესალმება და გარდა ამისა ძეგლი არის და უამრავი თანხმობის მოპოვება დაგჭირდებოდათ მათ შორის იუნესკოსგან. მართალი ბზანდებით ზუსტად. ხო და ჩვენ ესე იგი ხდება 2016 წელს. ნუ დავიწყე ამაზე ფიქრი, მოვიწვია ბამბერი მეცნიერი ადამიანები აკადემიკოსები ჩამოვიყვანე აკადემიიდან, სხვადასხვა ინსტიტუტებიდან, სამინისტროებიდან შევისწავლეთ კომპლექსურად. ხო და ამავე დროს ჩვენ ესე იგი რომ თან იუნესკოს ქვეშ არის ხო სოციცხოველი მთლიანად. ორთელი მცხეთა საერთოდ არის იუნესკოს დაცვის ქვეშ და ამასობაში ჩვენ წინა წლებში აბიხეთ და ასევე ნევარ თავიკეთ იუნესკოში რომ გამწვანებიდან სამთავროს მონასტრის დედათა მონასტრის წინ არსებული ტერიტორია რომელიც მართლაც აჭერებდა მოვლაპატრონობას. იქ მანქანების სადგომი იქ ხა ბინძურდებოდა, ნაგვიანდებოდა და დედას თხოვნა იყო მაშინ ჩავეყვანე ჩვენი მაშინ მოქმედი მინისტრი მაშინ და ნახეს რომ მართლაც აჭერებდა თანადგომა და თხოვეს რომ ჩვენი ფონდი შესული ჩართულიყო ამ საქმის მოგვარებაში. მართლაც აბიკეთ ავაკეთებინე სატყეო სააგენტოს ხალხთა მარინა სუჯაშვილის დაფსახული მეტყვი ახლად მაგედათი ცენერი ამ ტერიტორიის გამწვანების პროექტი და ავიწყეთ ძრუნვა მაგას რომ განხორციელებული იყო. ნებართვები ავიწყეთ საპატრიარქოში, მე ავიწყეთ ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში, მე გადაეგზავნა იუნესკოში და რომ ვიდა თანხმობა, ხოლმე მე მოვითხოვე რომ აი ამ წვანეხობეს რომ სიტუაციამდე რომ ყოფილი იყო ამ ტერიტორიის გარშემო ტუიას ღობე, რომელიც აიძება და ყოველთვის ექონებარება ის ფორმირებას სხვა წიწვეთები არ დაიჭრებია ხოლო ტუია ყოველთვის შეიძლება დააკნოთ სიმაღლეზე. მაგრამ მას კიდევ თავისი მეორე ღობეს, რომელიც ამას დაიცავდა. ამაზეც ხუნა კიდევ ერთ სწორს ჭირთული რომ ამაზე არ შეიძლებოდა ამოთხრა რაღაცები და მაგრამ მაინც დავით ახმეთ რომ ხუნა არ შეიძლებოდა და დღეს იქ არის ის უფთავი არის გაკეთებულია და ყველა ამაზე არის და უკვე შინდ ბაქის მოვლილი არის გაითიბა და გამოშთა სხვა მცენარეების და ერთ კეთილსაკეთებს მეორე კეთილსაკეთებს მოყვა და ამითარდა ის. რა ჩვენ უკვე ხუნა მის გამოსტილება უკვე შევდეგი სოციცხოვლის თემის უკვე მეტი მით მონდომებით. და სხვათა შორის უნდა აღნიშნო ბატონო გოჩა რომ თქვენ გაქვთ იმის ნიჭი რომ აი თითოეული აქცია გამწვანების აქციოთ ისეთ დღესასწაულა შეიძლება ითქვას ჩარტ თული ყავთ საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები, სხვადასხვა თქვა სფეროს წარმომადგენლები ცნობილი და ეწყობა ხოლმე დიდი დღესასწაული აქცია, შეიძლება ითქვას, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ვაშუქებთ. თქვენ კაი შემაგწერეთ ახლა, ეს კარგი ემართლა. იგივე სამთავროს აქციაზე მოვიწვი 100 ჩოხოსანი, 100 ჯარისკაცი, 100 მრავალ შვილიანი, ელჩები ისინი და ეს მართლაც დღესასწაული იყო თქვენ პარგავზანებთ და აისახა მე ეს და ეს ხალხს უხარია მის ხედავი რომ ესე ერთობა არის ესე აქ ერთობლიობაში ხდება ამის განხორციელება სახელმწიფო ეკლესია და სექტორი როდესაც ერთად მოქმედებით ასე ყველაზე წაი შედეგი საერთოდ აი ეს რგოლები ნეყოს ერთად მოქმედებაში სახელმწიფო ეკლესია და კერძო სექტორი და მაშინ მივიღეთ ყველაზე საუკეთესო შედეგს არა მარტო გამწვანე ყველაფერს ეცე უნდა იყოს საერთოდ რა ხო და რაც შეიძლება სოციცხოვლებს ესე იგი აქ ჩვენ როგორც გითხარით ჩამოვიყვანეთ ძალიან ბევრი მეცნიერები. შევისწავლეთ კომპლექსურად, ისტორია შევისწავლეთ და თავიდან რომ შემოვიერეთ, ჩვენ გვსურდა რომ ყოფილიყო ეკლესიის გარშემო მთლიანად ეს ტერიტორია რაღაცა მოიცათ. ასე არ შეიძლება გითხეს.
ეს მოსოლები კულტურის სამინისტროდან, ბატონო ნიკა ზაზუნიშვილი ესწრებოდა მას, ცხონებული შალვა ისაკაძე ყო ჩვენი მხრიდან გენერალ ლოლუბა ნიკა კურციკიძე, მამა ბესერვე მენაბდე, კეთიაბაშიძე და ეს შემოვიეთ, ვითხეს არა ახარშელება და აბა სადმეთქი მეუთხარი მაშინ აქ და ვითხეს რომ აი რაღაცა გამოგვიყეს. იმიტომ არ შეიძლება რომ შენმა ლამაზმა ბაღმა გადაფაროს დომინანტის ყურადღება. რა თქმა უნდა. უნდა პირიქით ხელი შეუწყოს მის ფუკაზათ ახმას გამშვენიერებას. და პირველ დავით ახფეთ ბუნებრივია და მოგცეს რო შევდივართ ტაძრის ეზოში რომ არის ხელმაცლიობა არის დიდი მინდორი. ი მინდორის გალავანი ხომ არის? აი გალავნიდან 7-9 მეტრად მოგცეს ფერგა ყოლებაზე და მერე გონიოსახით ესე შენი უხევს ასე და ცარი კელიები მამავების და ბიოტასის წინარეხობი არის და იქ მოხდეს ესეთი მონაკვეთი. დავით ახმეთ და შევდეგით ამის დაგუშაებას. მოვიწვიეთ ჩვენ ავტორებად უკვე მე ვიღომე ყველი ხელმძღვანელი ამ პროექტის და ძალიან მაგარი დონი დიზაინერები მოვიწვიე. ეს გახლავთ ხაბეტონი გენერალ ლოლუა, ნიკა კურციკიძე, გარდაიცვალა ცხონებული შალვა ისაკაძე და სხვა მეცნიერები ძალიან ჩვენი სამისტოდან დენდროლოგები, ხელელი ჭოჭუა ხალბატონი მარინა სუჯაშვილი წევრი გითხარით ისე ჩართული იყო. ასევე ნიადაგის შეისწავლის აკადემიკოსმა ცხონებულმა თენგიზ ურუშაძე ჩამოიყვა თავის ხელით აიღო ნიმუშები. ნოდარ ელისბარაშვილმა პროფესორი ახლა თიმას თავის. ესე იგი ყველა ამას მოხდა ძალიან დიდი სიყვარულები და პატივი იყო ესე მოხდა ეს ვთი ცხოვრის ეზოში. გამოხმაურება როგორი იყო თქვა აი მრევლის მხრიდან უამრავი ტურისტი და მომლოცველი შედის სვეტიცხოვლის ეზოში ხა შეიძლება ყველას აზრი არის ცოდეთ მაგრამ აი ადგილობრივების აზრი მნიშვნელოვანია და სვეტიცხოვლის ესეთი ერთგული მრევლის რომელიც არ არის უბრალოდ აი შემსვლელი და გამოსვლელი ტურისტი ან დამთვალიერებელი რა თქმა უნდა ეხლა რა ხდება რომ ამ ტერიტორიას ჭირდება თავისი არამხოლოდ დიზაინი, უნდა უპირატეს მას საჭირო გათვალისწინება მისი კლიმატური პირობების. ცხადია. როგორია იმჯერებსაც და პასიფიკურის ხეთაში კლიმატური ზონა და ამიტომ შეერჩა ისეთი სცენარები, რომლებიც ამას ფაქტობრივად შეფსოთან პროექტს. პროექტში წარმოადგენილი არის 30-ზე მეტი ენერგი, 30-ზე მეტი სახეობა და და 900-მდე ენერგია არის და როგორც თქვენ მკითხეთ ესე იგი აქ უკვე ხალხის დამოკიდებულება იყო ძალიან ისეთი აი გახარებულები იყვნენ რა შემოდი და ეს ვიტყვი რაც პატრი რომ ამას უყურებდნენ რა ხდებოდა და დაინტერესდნენ ესოში ეგეთი მოლენას აქ ადგილი და მოკლედ იმის გამინდა რომ ეს დაიწყეთ ამის დენდელა განხორციელება თან აუცილებელი იყო გაკეთება სარწყავი სისტემის სონეთარ შეიძლება ამაზე ჩვენს იმაში საერთოდ ეს მაინც ჩვენ თავზე ავიღეთ ამის უსულობა რადგანაც უნდა იყოს აუცილებლად გაკეთებული არამხოლოდ დარგვა არვე მოვლაც მისი სხვანაირად შეიძლება თოდი გამოვიდეს უარესი გამოგვივიდეს ამიტომ ეს არის ჩვენი ვალდებულება პასუხისმგებლობა რომ ასე დარგა იმას მოვაროთ ამ შემთხვევაში ნოლანის პატრონობა თავზე აიღოს სატიცხოველებმა მაგრამ ჩვენ მაინც ბუნებრივია ვეხმარები და ასე გავაგრძელებთ ბუნებრივია და ფაქტობრივად ჩვენ დაგვეხმარა ამ საქმეში ძალიან ცნობილი სანერგიები მოწოდებაში ენერგიების უნდა გითხრათ აუცილებლად რომ უცებ ჩვენ დავიწყეთ თავი და 2020 წელს მაგრამ გაგოჩნდა პანდემია და კიდე კიდე 2 წელიწადი აღებული ქონდა ჩვენ ვალდებული იუნესკოსთან რომ მოგესწრო და 2020 წელს წელიწადი წელს მადლობა ხმეც ეს განმახორციელებელი დიახ აი ვინ გაწუდით ენერგიებს აი ეს აი ვინ ეს არის ძალიან საინტერესო თემა უცებ ჩვენ უკვე დავიწყეთ ენერგიების სად შეგვეძინა და დაუკარეთ ენერგიებს ხო მაჩორის სულ ჩვენ გვერდში დგას მწვანეს სახლი ბატონი მიერ ამდივანი და თაბაგარი არის მათ მესაკუთრე და ასევე საქართველოს ენერგიები და როცა მიმართეთ მათ მიბედი საქართველოს ენერგიებში გავოცანით პროექტი აქ ამხსნა და ჩახედეს და კი ბატონო და გეტყვით პასუხო ფასებზე ორ დღეშიო გავიდა ორი დღე და ორიკეთ ახდება და ფასებს ვერ დავაკლებთ გითხეს რა ფასია მეხიდა ჩუხრით გითხეს ეს იყო საკმაოდ ისეთი აი ვთქვათ 10000 დიდი შეღავათი იქნებოდა და დიდი შენაწერი იყო ძალიან ბევრი ის ბატონო როჩი ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეს აკეთებ წლიდან წლამდე უამრავ ნერვს რგავთ და სხვადასხვა ღონისძიებები გაქვთ საინტერესოა ეს მარტო თბილისში ხდება თუ გაქვთ რეგიონებზე გათვლილი ეს ყველაფერი იცით რა არის პირველში ბუნებრივია ლაპარაკი არის თბილისზე თანაც თბილისს მართლა ყველაზე უფრო უჭირს და ეკოლოგიურად და მის უწმინდესობა ყოველთვის ამას გეუბნება რომ თბილისი არის მისახედი როცა მომყავს მე პატრიოტთან მეცნიერები იქნება თუ ეს იქნება მინისტრები იქნებიან რომ გეუბნება რომ მისხედია დედაქალაქი
თბილისის გარშემო ყოველთვის იყო ტყეები იყო და კაი კლიმატი იყო თბილისში ისტორიულად. მაგრამ შემოსევები და ძვირფასობის ჯამა და მოსახლეობას ხელი არ დააკლეს და დღეს მივიღეთ ხელჩანაგებული ფერდობი უნდა ის გამწვანეს აუცილებლად. ხო და გარდა ამისა, შეიძლება ქვეყანაში მისახედი არის ერთო რეგიონები, რომელსაც უნდა იყოს მაგალითი როგორც თბილისში შემოვლით იქაც. ჩვენ ჩვენი ფარგლებში ვცდილობთ რომ აი თქვა წესი გვექვა და შინდისი სოფელი ავიღეთ. თავიდან ჩვენ ხო და სხვა რეგიონებს ვეხმარებოდით და შეიძლება ფარგლებში გავაგზავნეთ მათთან თანადგომას. პრიორიტეტი მაინც დედაქალაქი არის არსებული და პრიორიტეტი ამ შემთხვევაში. 2022 წლისთვის გექნება თქვენ საინტერესო გეგმები? 22 წელსი ჩვენ გვაქვს მართლაც მნიშვნელოვანი გვექნება პროექტი. ეს არის გრემის მონასტრის გაწვანების პროექტი არის. ასევე ეს გადაგზავნილია კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოში და ხლოდებით იქიდან ნებართვას რომ წელს დავიწყოთ ამ გაწვანება 2022 წელს გრემის მონასტრის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. აი მინდოდა ეხლა ეს მოკლედ მეთქვა კიდევ რაღაც ამჩება საწფელი მაგრამ აგვის კიდევ ზღა თუ შეიძლება ეს ამას გავიხსენებ. დიახ. ერთხელ საპატრიარქოში შედგა დიდი კონფერენცია. მოიწვიეს მეცნიერი პატრიარქმა და მეც ვესწრებოდი იქ ამ შეხვედრას. მოწვეული იყო ასევე ცხონებული ზურაჟვანი, აი ყოველში თავმჯდომარე პარლამენტის. ხო და უწმინეს მე ეგეთი რაღაცა მოყვა მაშინ. ერთ-ერთ ქვეყანაში ერთ ოჯახში მამას უნდა დო ესწალებინა შვილისათვის ბუნებასთან მოვლა პატრონობა და შეესწავლებინა და უყიდა მას საბაქე ინსტრუმენტები უყიდა. უთხრა რომ საღებოს დავრუნები სამსახურიდან და მოგეხმარები ბუნებასთან მოლაპარაკებაში ეზოსიო. ხოლო ბავშვმა დავალო ხელი ხე ბავშვი იმის ბავშვია რომ მოკიდა ხელი ნაჯახს გაიგეს ეზოში და დაუწყოთ ხე და დააზინა ხე მოჭერთი ხე. და შეშინა ხე მამა მოვა და დამჭისოდა. საღებოს მამა დაბრუნდა და ნახა სიტუაცია არ გავჯავრებია პირიქით მიუდგა ისე რომ ბავშვი და მოეფერა და ასწავლა მას ბუნების მოლაპარაკება. და ეს ბავშვი გაიზარდა ძალიან დიდი ნებაღი გახდა. ბუნებას უვლიდა და თვითონ დიდი მეფე იყო თავის მთელი ქვეყნის. და ეს კაცი იყო ბავშვი იყო ჯორჯ ვაშინგტონი. და ეს ცნობილი ისტორიაა, რასაც ახლა თქვენ ყველით. კი, ამას მე უკვე ხო სხვა ეკრანიზაციაც არსებობს, სადაც ეს ისტორია არის მოთხრობილი. კი, და ეს პატრიარქმა ჩვენთან. რა ვიცი, აი გვინდა რომ წელს ესე იგი ჩვენ აი რაღაცები განვახორციელოთ, რა თქმა უნდა, სოციოცხოველი ჩვენთვის არის ძალიან ასე თქვა კულმინაცია ჩვენი საქმიანობის ამ წინდალი არ არსებობს და აქ ჩვენ მაშინ მოვიწევთ თქვენ მკითხეთ. ყველა ადამიანი რომელსაც ყველა თუ არა ყოველთვის სადებრობისაც დიდი ამაგე ქვეყანას ეს იყო ნონა გაფრინდაშვილი იყო ეს ის ძველი თაგურთელები ბარბარქაი აიყო ეს ვოვაისელიძე იყო მესტიერები როინე ეს ბაგრატიონები იყვნენ ჩართულები რა თქმა უნდა ბაგრატიონები ჩაერთვნენ იქ სადაც დაბრუნდა პატრიარქმა ეს ზეთისხილი გვერდზეც დაორგეს ბაგრატიონება იქ დავარგვებინეთ მერე გვერდზე დაბული აქვს ასევე ოკუპეტ კულტურის მინის და ჩვენ გინდა თეთრ ადგილას სადაც დაგო პატრიარქმა ის გაკეთეს ასევე აფხაზეთის სამაჩაბლოს აჭარას აჭარის ეს ხები და ერგება რაღაცა შეიკრება ეს რაღაც მონაკვეთი იქნება რაღაც სიმულაციანობის და ძლება მის ფლოპატრონობა და რა ვიცი გეგი შენ თუ გაქვს დარგული ხე სხვათა შორის არ ამობს ჯერჯერობით სხვათა შორის შევახსენოთ ხო მაყურებელს პატრიარქის მოწოდება უთმინდეს მაგვაკურთხა რომ თითოეულმა ადამიანმა ერთი ხე მაინც უნდა დარგოსო და ბატონი გოჩა იმედი გვაქვს რომ ჩაგვთავს ჩვენ აქციაში და კამპანიაში არა მარტო ერთი ხე დარგეთ 12 ხე 12 ხე დიახ მე მოუწოდა ნათულებს რომ დარგეთ 7 ხე დიახ და ჩვენ ერთიც რომ დაგვიწყოთ გავაშენებინეთ გავაშენებინეთ მაგები სახელაზე და ჩვენს მოგიწევთ ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და გემშვიდობებით მაყურებელს შევახსენებს საპატრიარქოს ფონდ გაამწვანე საქართველოს აღმასრულებელი დივანი გოჩა არონიშიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი